Mogę sa omluviť mojho brevo, meor, nikada, da res čuen, ui tamashab, to blok men gouši. Ego vas. Da, modit da uizavot. Tu, vin me mitis bedwarsi, mašin, mi chteba, am tamashis, mizavot. Akac unda garantgura mocinavdegebis respawnis nivti, ogont ak es kvarcxi ari. Ho. Kvarcxi ar mogesmat. Ხო, აქ კვერცხი უნდა დაიცვათ და მოკლედ ეს არის იგივე ბედვარს. ოღონდ აქ კვერცხი უნდა დაიცვათ. დაიე სახელის მაგას ამბობს. ეგვარსი, ბედვარსი, ეგვარსი. Так, да ჩემი კვერცხი არის აიგერ სირბილზე ავიყვან ერთი წუთით შე სირბილზე მე ვიმყოფები ლურჯ გუნდში ამიტომაც მოცეს ლურჯი კვარცხი ხო დღეს შეიძლება ვიდეო დაიდო სადაც კოლაბი მექნება და ზუკა გეიმერთან ერთად გადავიღებ როგორც დაგპირდეთ და კოლაბი როდესაც იქნება ის შეგიძლიათ ზუკა გეიმერის არხზეც ნახოთ ვიდეო. ხო, მეგობრებო, უკვე დაიწყო როგორც ჩანს თამაში და ავიღოთ ეს რკინა. ეს აქ არის რკინა დარჩენილი. ხო, ბედვარში აღარ არის, მაგრამ აქ არის. ო, მარტო 3 გუნდი ვართ. Так, დავაგროვოთ ახლა ბევრი რესურსი, რომ დავაუგრეიდოთ ნივთები და ვიყიდოთ კიდე ოფს. Так, დავაუგრეიდოთ ეს ოქროს მოსაცემი რკინის მოსაცემის დააგრეიდოთ აჰა და ამ ფულით მე უნდა დავიცვათ ლოგინი არმორი ავიღოთ და ასე შემდეგ აქ რამდენი ხარ 20 აქ წამოვიდეთ ავიღოთ ეს ოქრო ჯერ არ გვინდა დააპგრეიდება ჯერ. აი, მოდი დავააპგრეიდოთ ჯობს. აჰა, აი ასე გავაკეთოთ. და всё, მაქსიმალურზე დავააპგრეიდოთ ახლა. ბევრი ოქრო გვექნება. და ქავიღოთ ჰაქრკინები. და მოდით უკვე დავიცვათ ლოგინი, რადგან ასეთ სუსტ პოზიციაში ვერ დავდოთ, ხო? სამ ოფსიდიან ყოფნის ჩვენ გვინდა A6 A5 რაღაცა ერთი. Так. Да, კიდევ უფრო მეტი ჭირდება რკინა. დაიმონდები? აუ, დაიმონდებზე საერთოდ საშინელება ხდება. აქ ავიღოთ ესე წამოვიდეთ აი აქეთკენ ავიღოთ ეს ოქრო და ახლა შეგვიძლია გავაკეთოთ ოფსიდიანისგან დიფენდი ვიღებთ ოფსიდიანს 7 ოფსიდიანი გვაქვს და ახლა წავიდეთ და დავდგოთ ჩვენს კვარცხთან აი ეს ერთი აქ, ერთი აქ, ერთი აქ, ერთი აქ, ერთი აქ, ერთი აქ და ერთი
დიფენდი გავეთბული, მაგრამ შემდეგისთვის უფრო ძლიერად გავაძლიერე. მე ახლა აპგრეიდებს გავაკეთებ აქ რომ უფრო ბევრი მოხდეს. Так, აქ მთლიანად დავაპგრეიდე. აქ დაიმონდისა. აქ რკინებისა. ნავიღოთ და რამდენი გჭირდება? აჰა. აი რა შენ რამდენი გჭირდება შენ 20. ეხლა შენ აქ მომე შენ ისედაც უკვე აღარ გჭირდება შენ აქ მოდი და დავაკრიტოთ. ოკეი, შემდეგისთვის 30. აქ ეს დავაკრიტე 30. კიდევ აპგრეიდი. წავიდა აპგრეიდი. და ხო, ეს მაქსიმალური იყო. ეხლა აი აქედანაც ავიღოთ. აქედანაც ავიღოთ. აქაც ავიღოთ. და აი აქ ვაპგრეიდებ და პრინციპში ხო, ხო. ხო. ყველაფერი მაქსიმალურზე გვაქვს და იმოდის კარგი. ხო, დაიმონდს უნდა მივხედოთ. არმორი ავიღო და ეგეთები რომ წავიდეთ. უი, კიდევ საჭმელი ხო? საჭმელი. ჯერ შევჭამოთ. რომ სისტრაფე დაგვრჩეს. და ეხლა კიდევ იტოთ. საჭმელი. ამდენი მე მგონი გვეყოფა. ეხლა გჭირდება ბლოკები. ამდენი მე მგონი გვეყოფა. აქ ხმალი და არმორი. აი ამას ვიყიდით და ამას და ამას. დაიცოდეთ. აი ამას. А, уколит. Так, эквипмент. Ага, ага. Всё. Всё, товар. Так. А, ему мой ртмарти мокрас, мне мовиге. Так, next game. ეხლა ვითამაშებ შემდეგ თამაშს. ა ეს მეპი ვიცი, ეს მეპი ძალიან მიყვარს. წვანა გუნჩი ვართ. ყველაზე ლამაზ გუნჩი. ჩაორები. აკ მოკლა ხმშით. ჩემი კაი ფრონტენი როგთ ემერალდი. დეცა ემერალდი ცერთოდ რისერე თუ შეიძლება. ყვითელი გუნდიც ყოს ახლა. რასილმაზია. კაი, მოდით მაშინ დაგიბრუნდებით უკვე როდესაც დაიწყება თამაში. ხო, მეგობრებო, დაიწყო თამაში, ვიღებთ ახლა რესურსებს ეგრევე და აუ, ჩემს გუნჩი მე მარტო ერთი ვარ, ეგ მაგაში არ გამიმართლა. Так, დაიმაინდებზე ისო. ის პრობლემა არის. ვიღებთ რა შეიძლება ბევრ რესურს. აქაც ავიღოთ და დავაპგრეიდოთ ეს. Всё, დავაპგრეიდეთ, აქ უფრო მეტს გვაძლევენ. აქ 7 არის უკვე, დავაპგრეიდოთ ოქრო. დავაპგრეიდეთ. აჰა, წავედით აქ რკინასთან. კიდევ მომე, მომე. აქეთ წამოვიდეთ, მეგობრებო.
ავიღოთ რკინა. რა? Так, как დავაგრეიდეთ? Да, я хлоп ჭირდება ოქრო, რომ ოფსიდიანი დავდგათ. Выбирают бел окрус. Рачелба. Кидо, кидо. Клет давагрей тут. Каймодит давагрей тут. Моме, моме, моме. Все, да, я хочу глия. Давагрей тут максимал. Хо, максимал. Акал вот ркина. О, рачелба. Чёрн гвидон. Так, блоки. Так. А, окро. Так. Дайте, мы гони дракон вообще. Сюда ёпс. Ჯერ ოფსიდიანი დავდგათ, რომ რამე დაცვა მაინც ჰქონდეს. Так, ახლა კიდევ ავიღოთ ოქრო. Ავიღეთ აბდერი გვი როგორ გვიყოფა. Так, ვიღეთ აქ ბლოკებს. Так, კიდევ ერთი გვი და და всё. Ახლა დაცული არის და მოდით წავიდეთ. Aki kapte tak roty. Tak ara habdri bloki ojolia go opa vidot. A vot resursebi. Okevistvis. Da ekhla vot blok. Se amden men goni go. Da ekhla tsavedit sert. Წავიდა. სევით. ხოთ რო გამოიწეროთ ჩემი არხი და დალაიქოთ ეს ვიდეო. Исфолда. Ашендет. Кранды не вот так уж. А, в принципе, ещё далеко. Не заводит. Ასე წავიდით. ორო ჩვენს ბაზას უტევენ. კაი. როგორც ვერ ვისამახ. ოკ, ასე წავიდით. წავიდით. წავიდა. ის თითელი ტიპი ახლა. ვარ. აკავიჭედე. Я все кнут.
დავთავოთ რესურსები. ო, წითლებს რა გაურადგურეს? Ара, ара. Цитлебис, цитлебс არ გაურადგურეს. Так, как апгрейди გამიგეთ? А, как апгрейди არის გასაკეთებელი. Так, დააგროვოთ რესურსები. Ага. Аксес. Аксо, ак максимаурზე არის. Ай, как წავიდეთ? Моды и цвлёв солнца. Да кого-то ходят. Все. Здесь хлеб саваракут. Здесь хлеб саваракут. Да, раз вот даймондовит ходят. А, рахмат смотал. Все, то аяк окрот. Ресурсы би. Надеюсь, здесь хлеб би могут его. Не мэди макус. А, моды таяк цавидет, რომ ხედავ დრაგონი. О, ара! Чеми ресурсები. Каргит. Исидат ბევრი ресурсები მაქვს ის ბაზაზე, ამიტომაც სანერვიო დიდად არაფერი არ არის. Так, окро, вот апа და ოფსიდიანები დავდგეთ. А, ехла кудгаут, кудгаут, кудгаут. Зему, ай, земудан განსაკუთრებით რა გან ზემოდან ადვილი არის. განსაკუთრებით აღარ მაქვს ოქრო. წავედით უარ. ჩორც, ოფს, ოფს, ოფს. თორემ მეგონი მოთამაშები მოდიოთ. და მე წაგება არ მინდა. Как максимум левозывок. Акцио. Да, модит. Объект. Здесь хлеб из паза зацавидет. Да, окро, а вы вот такие рады. А вы рэд, а вы рэд. Акцио кросс вирэд. Да, акцио рэд. Сендер сколько рандомизер апгрейд. А, საერთოდ არ აღდგომოთ апгрейდებული. Апгрейд, апгрейд. Всё. Максималურზე და апгрейд. Да, ეხლა ბეროქროს დარგია სპორტს. Аба. А, ახოს цараოქთ. Модит დავეხმაროთ. Ну, чантис вам просмонд. Отрадо да დავეხმა. Да, апгрейди. А, апгрейди. Все, апгрейди. Все, апгрейди. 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 А, вот так, окро. Гина, окро. Гина, окро. Гина, окро. Так, окро. Так, вот это хоть завидит. Чуэн спазас. А вот ркина. А вот окро. Да, модит дауцвот. И все. Эс. Титхнис тормеди. А у акарс. Кай я раушусь, если до спевери окро. Завидовать. Так, как-то вот год.
kochani, i kamy, arda gałuz, tak dalej, kiedy ta archiwska kultur. Tak. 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 I am dropping the Billy Woolly Doctor Deba. Tak, tak, Nila Zawit. T. Ori. Me. Tora mei mi da umi u diora, nara gac šemo zbava mi da aktuela di o ase o drago za i o Diamondovi da ehla Spider Force Hoci isla bi agar ari ja, kai ja Cain, cain Tako se, še dulja mohojet Jaka się ujdę? Tak, a Dior? Stama się rola, co nie dit Hans mi dit. A chłosa ort to. Tak, a chłosa ort to. Daj, to dwa. A dit. Sorry, I'm not. I kids are moved it, my gobrebo. I yes, I hooked it, hooked it, hooked it. It's how we did it in our case. I saw me to much. I say, hooked it, hooked it, hooked it. It's Ach, my dobre, bo czemu wody, radzam, jaka problema jego. To myślę, że był gararia, ta ludzie była darczy. Oj, tam już daroko, przyjdę kolki. Kaj, echla. Asi, asi, asi uknat. Da, aj, asi uknat. Aj, mi ti, au, okorom. Tak, modi, sač me li uvidotro. Rodesac bok čuda, a rob bok čuda ba igre. Da, ho. HP ali onet, da, ehla, tlijana če guzlija, uvijek dot armori. Da, eh, legins, džinsa da, ča. Tak, džerđi ropit. Karga taort, arsa darga suur, anu vikip. Aha, is
Ressource, kasse Avirut. So, ich gehe da Obsidian und da dort. Obsidian Avirut da, ja. Da, ja, kasse Daudegat. Warum wurde da noch was im Urjuma? Die Ma ist schon die Fendi. Kein Modit, mehr für Kobukos Drohr, sonst habe ich die Kopfschütte. Charge that. That's our edit. Так. Zaudet, zaudet, zaudet! Oh, ich schau, das Level ist ab. Das war. Так, ассет аудит. Заудит, а там чертовы. Миди. А, карминду. Сейчас. О, ахосаус. Заудит. Миди. Эх, ломовый гепт. Аудио чифты дан. Цэу, цэрок. Так. Ах, цэрок, ярис. Магарис, арадели. Ом, типс, даймонды бих кония. Хутормети даймонды, магари. Авиго тасе, мивиде тасе. Да. Ой, ес. Это царце, осадже вагра. Ага, сетта вангриот. Миди. Эра дома рангрила. Горцах. Кварцхи вер вангрех. Рауцина ули ахо. Кварцхи ар ингрева. Шо? Кава надо курет. Ара, че не си сас гана кула. Так, эх, лаханджали минда. Ауиот ханджоли да. Солаши. Ау, дам цинит. Ох, все, батарива. Ара, да моги баши мига. Дай. Кай, машин, экзит гейм. Ту могет, мы говорим, а кого до вас рута, миндот кма. Ту могет он, а из видео машин да лайк это гамойцерт, чеми архи. Да, комментарий, чем дальше рави тамашо. Нахам дис.